გამარჯობა. ეს არის ჩემი პირველი საცდელი ვიდეოვლოგი, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს, გადავწყვიტე ჩამეწერა ეს ვიდეო. შეფასებები კი თქვენთვის მომინდია. მეგობრებო, ნახოთ როგორი გამოვა. ხო მართლა, ეს არის ჩვენი ახალი GoPro, რომელსაც ახოდო გავტესტავ. გუშინ აგროაპში შევიძინეთ რაღაცები და ერთი ნამცხვარი, რომელიც ძალიან მიყვარს და მომწონს, დამჩა სალაროსთან, რასაც დღეს წამოვიღე. ვიღავი აგროაპში. აგროაპში მივდივარ ახლა. I'm feeling glad I got sunshine in a bag I'm useless. ტრადიციულია გადაიცი ბაზარს რომ მოვდა. მადლობა. ნიკა. Glad I got sunshine. შეგვინა ხა აგროჰამმა ჩვენი ეკლერები. დღევანდელი ვიდეო ატარებს ინფორმაციულ დატვირთვას, რახან პირველია და საცდელია. Someone let me out of my cage. Now time for me is nothing cuz I'm counting no A's. Nah, I couldn't be there. Now you shouldn't be scared. I'm good at repairs and I'm under each snare. Intangible that you didn't think so I command you to. Panoramic view. Look, I'll make it all manageable. Pick and choose the endos on you different crews. Chicks and dudes who you think is really kicking tunes. Picture you getting down in a picture too. Like you lit the fuse. აუთმეთ გზა ქვეითებს. ცოტა თამაში არ შეიძლება. მოხდით ბულვარში. არ გაქვს ფული, გაქვს მხოლოდ 20 ლარი, რომელიც უნდა გამოიყენოთ გართობისთვის. თუ სიტყვაზე არ გაქვს ფული, რა წაახდით ციგანს ფეხზე და გამოართვით 20 ლარი. რა შეიძლება მოიფიქროთ 20 ლარად ბულვარში? ეხლა გავტესტოთ აბა. ჩემი ეს განდაგან არაფერ გავშალოხებები. 85 ზომა. მაქსიმალურად ვცდილობ მრავალფეროვანი შენაძენები გავაკეთოთ, ამიტომ Luca Polares mi va dicendo. Luca Polares, ჩამეთ ნაკენი რა 9 ლარი დაჟ და ძალიან ფლანგველები აღმოჩნდით, გირჩევთ რომ Luca Polares-ში თოლიებში და ესეთებში არ იყო. შეულებრივი ნაკენი იყიდეთ. ვითამაშეთ ტენისი, რაც დაგვიდა 5 ლარი ნახევარი საათი, დაგვჭა 6 ლარი. მარკეტთან არის რიგები, ალი შადრევანში დავლიოთ. დასალევი კლუბები და ეგენი დაივიწყეთ 20 ლარზე მეტი თუ არ გაქვს. ძალიან ძვირი დაჭდება, ამიტომ ჩვენაც გარეთ შეკვა. იო. იო, მარი დაიღალა ცეკვაში. ახლა ხანს გონდა ჩხუბი. ვაფთხილებ ორბის. აქ корпуსი დადგმული არ დევნახო. დაგვჭა 5 ლარი. ნაკინში მივათხლიშეთ 9 ლარი. საქართველოს ბიუჯეტი დავფარდეთ ნაკინში. ეხლა 5 ლარი დაგვჭა. 5 ლარი. ეს ევროპის რიგენი არ გვინდა, რა ქვია, დახმარებები და გრანტები. 20 ლარი უნდა ვიყოფინო. აი ესე არ ქნა. ნუ ბევრი ვიარეთ თუ ცოტა. ვერაფერი ვნახეთ, სადაც 5 ლარს დავხარჯავდით. იმიტომ რომ ბათუმში 5 ლარად ჩემ ფეხებს იყიდ. გადავწყვიტე დავხმარებოდით ქუჩის მუსიკოსებს, რომლებიც ხალხს ამხიარულებენ და კარგ განწყობას ქნიან. ასე რომ ჩვენი ბოლო 5 ლარი 20 ლარიდან მუსიკოსებს. ესეთი გამოვიდა დღევანდელი ჩვენი ვლოგი. თუ მოგეწონა დალაიქეთ 20-ლარიანი ვლოგი. 20-ლარიანი ვლოგი. თუ ფიქრობთ რომ არ ვებლაყუნებით და თუ ფიქრობთ რომ საინტერესო გამოვიდა, შეგიძლია დალაიქოთ და ვეცდებით რომ შემდეგი ვიდეოებიც შემოგთავაზოთ. აბა მაგრად.